დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში შუა დღემდის და რაღაცნაირად დროში მოგზაურობთ, მე მგონი. 2018 წლის 14 აპრილს გავედით პირველად ეთერში და ახლაც მახსოვს ის ემოციები, რაც მაშინ გქონდა მთელ გულს. რა თქმა უნდა, გასართობი და შემეცნებითი გადაცემად ჩამოყალიბდით თავიდანვე. ძალიან ბევრი გზა, ბევრი რამ გავიარეთ ამ პერიოდის განმავლობაში. გზა იყო საკმაოდ რთულიც, იყო მხიარულიც, მაგრამ საბოლოოდ მოვედით იქამდე, რომ მაყურებელმა შეგვიყვარა, გვენდობოდა, გვიყურებდნენ და ეს იყო ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოტივაცია. გუნდი პერიოდულად იცვლებოდა, თუმცა საბოლოოდ რასახითაც მოვედით აქამდე, მინდა ვთქვა, რომ ჩემი ბევრწლიანი გამოცდილების მიუხედავად და ბევრ ტელევიზიაში მუშაობის მიუხედავად, მე ასეთი გუნდი ჯერ არსად არ შემხვედრია არასდროს. მოგესალმებით პირველ რიგში. ეს მოგესალმებით ყაზბეგში. ლადოს თასი 2022 იმართება. სტუმრებს შეუძლიათ დააგემოვნონ მესხური ქა და იმართება გამოფენა სახელწოდებით მხოლოდ მდინარის ხმა ისმის. კონფლიქტის მოსაგვარებლად რამდენიმე გზა არსებობს, რომლის გადაღებებიც მაისის თვეში დაიწყო. მისი ბოლო ფილმის მასალა არც მსახიობის თაყვანისმცემლებს უნახავთ. 29 წლის წინ გამოჩნდა ტელეეკრანებზე. აღმოჩნდა, რომ ყველაზე დიდი ხანი მომიწია ამ სამსახურში ყოფნა, იმიტომ რომ ზოგადად ძალიან გაურბივა რუტინას და ძალიან ხშირ-ხშირად ვცდილობ, რომ შევიცვალო ხოლმე ჩემი ესეთი სამსახურეობრივი ლოკაცია, მაგრამ ეს გადაცემა გაგრძელდა ყველაზე დიდ ხანს და არის იმ ადამიანების დამსახურება, რომლებიც აქ გავიცან. ეს იქნება ძალიან მრავალფეროვანი გადაცემა, თან გავერთობით, თან ვიცეკვებ, თან ვიმღერებთ, ყველაფერი იქნება იმისათვის, რომ შეგიფრათ ფანტასტიკური. რა თქმა უნდა, გამახსენდება ესითო, ეს რაღაცნაირი ესეთი მდგომარეობა, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი. ეს არ არის მარტივი, ეს არის ძალიან იშვიათი, როდესაც მეგობრებთან ერთად მიგყავს ეთერი, პირდაპირი ეთერი და გრძნობ მათ ზურგს. კოდამა, გაიცანეთ კოდამა. ტყის სული, ხო, ასე ქვია, მგონი. ჩემთვის ვიკენდი ძალიან ბევრ ამას ნიშნავს. პირველ რიგში ვიკენდმა გამზარდა. ვიკენდმა არა, დილა უქმებმა გამზარდა. შემოყვარა ეს პროფესია და ჯერა იმისი, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება. მარტო დილა უქმეებზე და მარტო ვიკენდი არ იყო, ჩემ შემთხვევაში გაცილებით მეტი იყო, რომელიც ძალიან ძვირფასია რუსთავიორზე. ძალიან ბევრი მინდა ვილაპარაკო იმ ადამიანებზე, ვინც კატრში არ ჩანან. ეს გადაცემა იყო ის გადაცემა, რომელიც იმ პერიოდისთვის ჩემი აზრით იყო უანალოგო ქართულ ტელესივრცეში, რადგან ვიცით, რომ მოშავეთნა პარასკევის ჩათვლით ყველა ახსე იწყება დილის 8 საათზე, ან რის ნახევარზე დილის გადაცემები, თუმცა ეს გაგრძელდა შაბათკვირასაც და მაყურებელ შაბათკვირასაც ვაცდიდით იმ ყველა საჭირო ინფორმაციას. ეს გადაცემა ჩემთან ერთადაც და ჩემ, ნუ პრინციპში ჩემ გარეშე არ ყოფილა, იმიტომ რომ პირველი წინა ვარ, რადგან პროდიუსერის როლი მერგო ამ პროექტში, კიდე სხვა პასუხისგებლობაც მქონდა რანა. ჩემთვის პირადად იყო სივრცე, რომელმაც სივრცემაც მომცა საშუალება, რომ რაც მინდოდა ის მეკეთებინა, კარგი გაგებით გულისხმობდა, მომცა იმის საშუალება, რომ პირველ რიგში მე თვითონ მესწავლა ბევრი რამე. ჟურნალისტებთანაც მქონდა ის დამოკიდებულება, რომ მათ როგორც წარმოედგინათ და როგორც ერთად ყველა წარმოგვედგინა, ისე უნდა გვემუშავა ამ პროექტზე. Egui
ნაცვლიკო. We gotta work it out on our own. No one else is gonna give us the answers. Am gadasemis istoria am formit da am sakhelzodebis albat ak tavdeba. Uf. Ძალიან გული მწყდება, რა თქმა უნდა, იმის გამო, რომ გადაცემა ასრულებს მოღვაწეობას, მოუწყებლობას, მაგრამ ჯერა რომ გაგრძელება იქნება.